დიმა, ახლა ჩვენ ჰამბურგერები და ფრი უნდა გავაკეთოთ. ხო, მიდი არტემ, მე ძალიან მშია. შეხედე დიმა, ეს ფრანგული ფრი არის. ეს კატლეტი, ეს კიდე კოკა-კოლა. ვაუ, მაგარია. შეხედე, აქ კიდე ფუნთუშაა. პატრიკ, ამის სათამაშოდ უკვე დიდები ვართ. არტემ და მერე რა? ეს მანქანა თემას ეხება. გოგოებო, შეხედეთ, ამ ფერიას არ ვგავარ? ჯიჯი, კიდე კითხულობს ზღაპრებს? ხო, კიდევ კითხულობს ზღაპრებს, არ ვარ საკმარისად დიდი იმისთვის, რომ დიდების წიგნები ვიკითხო. მე მანქანები მაინტერესებს, როგორც პატრიკს და არტემს. შეხედე, აი ასეთ მანქანას ვიყიდი, რომ გავიზრდები. ბავშვებო, ჩვენ თინეიჯერები ვართ, მაგრამ ბავშვებივით ვიქცევით. გოგოებო, ჩვენ ისევ შეგვიძლია პატარებივით მოვიქცეთ, იმიტომ რომ ბიჭები ვართ და თქვენ გოგოები მალე იზრდებით, მაგრამ მაინც სათამაშოებით თამაშობ. კარგი დიმა, ყურადღებით, ბურგერები უნდა გავაკეთოთ. იცით რა, გოგოებო, ამ წიგნში წავიკითხე, რომ თუ იტყვი ნათლია ფერია მოდის სამჯერ, მაშინ მოვა და ნებისმიერ სურვილს შეგისრულებს. ღმერთო ჩემო გოგოებო, ბავშვობიდან კიდევ არ გაზრდილ ხართ. პატრიკ, მიდი გადმოყარე. სულ ესაა, აივსო, გადი, კარგი, მივდივარ. ჯანდაბო გოგოებო, არ ვიცი როგორ დავსხდეთ ჩვენ კლასელებთან ერთად. ხო, ისეთი პატარები არიან. ხო, მათ გაზრდა უბრალოდ უგვიანდებათ. ზუსტად, ჩვენ უკვე ნორმალური თინეიჯერები ვართ და ისინი სადღაც საბავშვო ბაღში არიან დაკარგული. ხო, და საშინელებაა, ჩვენ უკვე დიდებივით ვიცვამთ. ხო, თან რა მაგარია? ზუსტად. და მერე შეხედეთ ჯიჯი როგორ იცვამს, პატარა ბავშვივით. ხო, და ჯული და მარიუსა, მიუხედავად იმისა, რომ არც ისე პატარები არიან. და ბავშვობა ნორმალურად არაფერზე არ ფიქრობენ. ზუსტად. ხო, არა და ბავშვები აღარ არიან უკვე. მანქანებით თამაშობენ. ეგ არა უშავს ბიჭებთან, მაგრამ გოგოები ხომ უფრო ჩქარა იზრდებიან ვიდრე ბიჭები. ესე იგი გოგოებო, აღარ დაველაპარაკებით მათ. დიანა და დიმაზე რა სიტყვი? რას ვიტყვი დიმაზე? ის 16 წელს აერთა კიდე უყურებს SpongeBob-ს და McQueen-ს. რა? მართლა? ის იმართლეა. სერიოზულად? შეხედეთ ჩვენს გაკეთებულ ბურგერებს და კარტოფილფრის და კოკა-კოლას ნამდვილებს. არტო, მოდი გავსინჯოთ, ხო, მოდი. არტემ, მე და ჯულისაც გვინდა ბურგერის გასინჯვა. კი, ახლავე, ჩვენ გავაკეთეთ და ჩვენ შევჭამ. ვა, კოკა-კოლაც არის? კი, კოკა-კოლა, მაგრამ არ მოგცემთ. და ეგ საიდან გაქვთ? მე და პატრიკსაც გვინდა რომ ვიყიდოთ. ხო, მეც მინდა ეგეთი ბურგერების გაკეთება. ბიჭებო, გთხოვთ, გაგვიზიარეთ ბურგერი. ხო, ნახევარი ორივე ეს თვის. არა. ესე იგი გოგოებო, ბიჭები მე-9-დან და მე-10-დან ჩვენ შესაფერისები აღარ არიან. იცით რა გავიგე? მე-11-ვიში ყოფილან კარგი ბიჭები. ხო, ჯობია წავიდეთ და გავიცნოთ. ხო, დიანა, მე იქიდან დანია მომწონს. გოგოებო, ბევრი კარგი ბიჭია მე-11 კლასში. მართალია. კარგი გადაწყვეტილია. არ მესმის, პატარებო, ჩვენი ადგილები დაიკავეთ? ადექით დროზე. ჩქარა. გოგოებო, აქ რაღაცის სუნია? დედამ სენდვიჩი გაგიკეთათ? თუ კიდევ მოიტანთ სასისკიან და მწვანე კიტრიან სენდვიჩებს, იცოდეთ კლასში აღარ შემოგიშვებთ. დიანა, არტომა და მე 2 ჰამბურგერი, კარტოფილი ფრი და კოლა გავაკეთეთ. და მთლიანად შევჭამეთ. გოგოებო, ამათ ხედავთ? ვითომ ძალიან დიდები არიან. მე მგონი მარცხენა ფეხზე ადგნენ დღეს. კარგით პატარებო, აიყვანეთ თქვენი მანქანები და წადით საბავშვო ბაღში. ღმერთო და ესენი არიან ბიჭები, მანქანებით თამაშობენ. ნასტია, არ იყვი, რომ ბავშვობაში არიან გაჭედილები. დიანა, ჩვენთვის 2 ბილეთი ვიყიდე მაკნატუნაზე, დღეს უნდა წავიდეთ. დიმა, ადექი შეგიძლია არტემთან ერთად წახვიდე მაკნატუნაზე, მაგრამ მე შენთან ერთად არსად არ წავალ. არ მაინტერესებს, გასაგებია? ხო, არტემ, შენც ადექი და წადი, იჩქარეთ. დიმა, არტემ, მიდით, წადით აქედან. იქ რანაირად უნდა დავждეთ? მიდით. თქვენ ორივე პატარები ხართ, ამიტომ პატარა მაგიდაზე დასხედით. მეგობრებო, დიანა ასე რატომ მელაპარაკება, ხო არ მშორდება. შეიძლება გაბრაზდა, რომ მას ბურგერი არ დაუტოვე. გოგოებო, რა დაგემართათ? რატომ გააგდეთ ბიჭები? ძალიან არასწორია და ძალიან ცუდად იქცევით. ჯიჯი, ჯული, მათ გარეგნობას ხედავთ? გოგოებო, სკოლაში მოხვედით თუ დისკოს პარტიზე? რანაირად გამოიყურებით? მისმინე ჯული, შენ თუ ისევ ბავშვის წინ საფარი გიკეთია, ჩემი პრობლემა არ არის. ხო, ჯული, ჩვენ უკვე დიდები ვართ და შესაბამისადაც ვიცვამთ. ხო, ჩვენ დიდები ვართ, თქვენ კიდე ახლა იზრდებით, ამიტომ აქეთ არც კი გამოიხედეთ. მეგობრებო, რა ხდება? დიანა. ნახვამდის ატამო, აბა კარგად. საერთოდ რაზე ლაპარაკობს დიანა? არ ვარ ატამი, დიმა ვარ. მე პამიდორს დამიძახებენ, დარწმუნებული ვარ. გოგოებო, მართლები ვიყავით. საერთოდ არაფერი არ ესმით. ხო, რა თქმა უნდა არ ესმით. სხვათა შორის ბიჭებო, ჩვენ დასვენებაზე მე-11-ვის ბიჭებს შევხვდებით. რა? ჩვენ უარესები ვართ? გოგოებო, მოდით უბრალოდ ჩემს ფურგონს შეხედეთ.
ღმერთო ჩემო არტემე სად იპოვე ნაგავში? არა, ისმე წერო მომიტანა. რა თქმა უნდა. არა, სასაცილო, მე კომოსტოში მიპოვეს. მე კიდე შავწვერაში და მე მაღაზიაში მიყიდეს. რა მაგარია, დღეს დედა ჩემს გითხავს, სად მიპოვა? ბებია ჩემო მითხრა, რომ მე ფოსტალიონმა მომიყვანა. და მე პაწაწინა არსება ვიყავი, რომელიც ყვავილიდან გაიზარდა. ვაუ! ყვავილიდან გავიზარდეო. კარგით როგორც გაიგეთ, ზარი დაირეკა, ამიტომ თქვენ პაწაწინებისთვის დრო აღარ გვაქვს. ხო და მე 11 ვის ბიჭებს უნდა შევხვდეთ. ხო, გოგოებო, წავედით, მაკიაჟი გვაქვს შესასწორებელი. მეგობრებო, დარწმუნებული ვარ, დიანამ მიმატოვა. არიტირო, დიმა, არიტირო. ხო, და ეს სასისკიანი და კიტრიანი სენდვიჩები აღარ შეჭამოთ, კაფეტერიაში წადით, თორემ მთელი კლასი ყარს. მარიოსა, პოსტალიონმა წერილით მოგიყვანა თუ ამანათი იყო? არ ვიცი, ბებია ჩემს უნდა ვკითხო. გოგოებო, მე მგონი შოქში ჩავარდნენ. ხო, რა თქმა უნდა, შოქში ჩავარდნენ. ჩვენ დიდები ვართ და ისინი, კარგი გოგოებო, პომადა წავისვათ, რომ ბიჭებს მოეწონოთ. გოგოებო, ესე დავტოვო თუ მაღლა ავიწიო? სად მაღლა? ხო, კარგი, პომადა მომეცით, წავისვამ. მეგობრებო, მე 11-ში შევდივარ, გავიგებ დიანას ვინ მოწონს. მოიცადე დიმა, ისინი გინა ხავს. ხო, დიდები არიან, დაკუნთულები. ყველანი დიდები, ჩვენ მათ ვერაფერს ვუზამ. მე არ მადარდებს, სიყვარულისთვის ვიბრძოლებ. ბავშვებო, მე სენდვიჩები მაქვს, ვის უნდა გავუზიარო? ჩემთან. მეგობრებო, რა სენდვიჩები მე 11-სთან უნდა მოვაგვარო. ჩვენ კაფეტერიაში ვიქნებით, დაგვეწიეთ. წავედით. რა სასადილო გავარკვიო. სასადილოში წავიდეთ. იცოდეთ, გასარკვევად თუ არ გამომყვევით, აღარ ხართ ჩემი მეგობრები. კარგით, მოდით გავუყვეთ დიმას, მაგრამ ეს კარგად არ დამთავრდება. ხო, წავედით. კარგით, მეგობრებო, დაცვისთვის მოემზადეთ. ისე ვერ გავივლით მე 11-ს. გოგოებო, შეხედეთ აქ ვინდგანან. აწაწუნები. იცოდე დიანა, იმის მიუხედავად რომ პატარები ვარ, მე 11-ში წასვლის ნებას ჩვენს გოგოებს არ მივცემთ. ლეილა, უკვე დიდი ხანია მომწონხარ. იანა, ხო არ დაგავიწყდა მე და შენ რომ ერთად ვართ. გოგოებო, ამას ხედავთ, გადაწყვიტეს რომ ჩვენ გამოიბრძოლონ. გვიანია. ღმერთო ჩემო, არაფერი არ ესმით. ჩვენ უკვე დიდები ვართ. დიანა, შენ არ ხარს დასული. ცოტა ხნის წინ SpongeBob-ს უყურებდით ერთად და თან შენ მაქვინი მოგწონს. და ლეილა, მე საერთოდ არ ვარ პატარა. შენზე მხოლოდ 1 სანტიმეტრით დაბალი ვარ. ნასწია თუ არ წახوار მე 11-ში ნაკრებს გიყიდი და ჰამბურგერებს გავაკეთებთ. იანა, გთხოვ, ნუ დაფლეთ ჩემს გულს. გაიგე იანა, ამისი სული არ გახიო. გავიგე და მე აღარ მიყვარხარ. დიანა, შენ ცოტათიც აღარ გიყვარ ვარ? გაგვატარეთ, ჩვენ პატარები არ ვართ ჩვენ. გოგოებო, ნახეთ ვინ მოვიდნენ დიდები. კარგით ბიჭებო, აი ამ დიდებთან ერთად გაატარეთ დრო. ჩვენ კიდე მე 11-ვისთან წავალთ. მორჩა ბიჭებო. ჩვენ ვერაფერს ვეღარ გავაკეთებთ. მე ის დავკარგე. ბიჭებო, ჩვენ პატარები აღარ ვართ. ახლა კაფეტერიაში ვიყავით და მე 11-ვის ყველაზე მაგარი ბიჭები მოვიდნენ ჩვენთან. ხო, და გკითხეს თუ შეიძლებოდა რომ ჩვენთან ერთად ეჭამათ. ამას ჩვენ რატომ გვეუბნებით? ხო და წადით მე 11-ს ბიჭებთან. ხო, დაეციეთ იმათ. რა? ხო და ბიჭებო, ისინი ძალიან კეთილები იყვნენ. ხო, კირილმა მე-9-ვიდან კომპლიმენტიც მითხრა და დანიელმა მე თვალი ჩამიკრა. გოგოებო, აქ რა ხდება? ეს ყველაფერი გაიგეთ? ჩვენ უნდა წავსულიყავით და შევხვედროდით მე 11-ვის ბიჭებს, მაგრამ ესენი უკვე შეხვდნენ. ზუსტად და გაიგე მარიოს ამ რო თქვა რომ დანიელმა თვალი ჩაუკრა, მე ვინც მომწონს. ღმერთო ჩემო, დიანა, გაიგე რომ კირილმა ჯიჯის ჩაუკრა თვალი. გოგოებო, შეწყვეტეთ ლაპარაკი თქვენს მე 11-ზე, არ გვაინტერესებს. მეგობრებო, მგონი შანსი გვაქვს. ხო, ბიჭებო, შანსი გააქვთ. ხო, და მათ ასევე იკითხეს ის 4 გოგო რანაირად დადიან სკოლაშიო. ხო, თან შიშველი მუცლებითო. ეს გაიგეთ? ხო, და ეხლა უნდა ჩავიდეთ და ვუთხრათ რომ მე 11-ვის ბიჭებს არც კი გაეკარონ. წავედით. აი, ზუსტად ის 4 გოგო შიშველი მუცლით. მისმინეთ გოგოებო, მოკეტეთ. აბა მე 11-ვის ბიჭებს შეხვდით? თქვენ წარმოიდგინეთ და კი. ხო, და გვითხრეს რომ გვეთქვა, რომ ძალიან ცუდად იქცევით. რა? ხედავ დიანა, კირილს მე 11-დან არ ჭირდები, მე ვარ შენი შეყვარებული. გოგოებო, არ გეწყინოთ, უბრალოდ მე 11-ვის ბიჭები ისეთივე პატარები არიან, როგორც ჩვენი კლასელები. ხო, ხვალ მე 11-ას ბიჭები გავიცნოთ. არა, რა დიანა? მოკლედ, ბავშვებო, აი ეს არის ისტორია. მე და ჩემი მეგობრებს გვინდოდა რომ მაგრები ვყოფილიყავით, მაგრამ ცუდები დაგვიძახეს. ამიტომ ლაიქებით დაგვიჭირეთ მხარი. დალაიქეთ ეს ვიდეო, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი და ზარს დააჭირეთ. კარგად! მარიოსა, დამშვიდი, ჩამოირეცხება. ვიცი ლეილა, მაგრამ ბიჭები დამცინებენ. არ დაგცინებენ. ის ხელწარბას დამიძახებენ. არა! ამას შეხედე? ძალიან გიხდება ეგ წარბები. ამიტომ დამშვიდი, ყველაფერი კარგად არის. ლეილა, ბრიტო, არ გაქვს რომ წარბები გავიპარსო?
მარიუსა სქელწარბას როგორ დაგიძახებენ თუ წარბები არ გექნება მე უწარბოს დაგიძახებენ რომელი ჯობია სქელწარბა ძალიან კარგი მარიუსა გოგოებო ძალიან დიდი ამბავი მაქვს ხო ეს მაგარი ამბავია და მე ძალიან ბედნიერი ვარ ძალიან ბედნიერი მოკლედ დიმა მე მგონი დიანა მიატოვა ღმერთო ჩემო დიმამ დიანა მიატოვა ახლა ესე ვიბლი რომ დიმამ არ დამინახოს ესეთი წარბები Яна ძალიან კარგი ამბავია, მაგრამ მარიუსამ ზედმეტი საღებავი წაისვა წარბებზე და ახლა ეშინია რომ დიმა ასეც დაინახავს. მარუსა, შენ ძალიან ლამაზი ხარ და შენი მსხვილი წარბები. რაო რა თქვი, როგორი ვარო? არა. მარიუსა, დამშვიდი, შენი წარბები ჩამოირეცხება. დღეს კიდე უნდა აუღნიშნოთ, დიმამ დიანა მიატოვა. ურა, დიმამ დიანა მიატოვა. ღმერთო ჩემო, გოგოებო, ახლა რა გავაკეთო? დიანა დამშვიდი, ხო, ამაზე არ ინერვიულო. ხო შეიძლება შერიგდეთ. როგორ შევრიგდებით? მე მას დავურეკე და მან მითხრა, აქ აღარ დარეკო და გამithიშა. ირისპირ უნდა ილაპარაკოთ. დარწმუნებული ვარ, რომ არ დამელაპარაკება. შენ უნდა მიხვიდე და შენ უნდა დაელაპარაკო. ხო და ბოდიშიც უნდა მოუხადო. ხო, მიგატოვეს. დიმამ დიანა მიატოვა. დიმამ დიანა მიატოვა. რა, ამათმა უკვე იციან ყველაფერი? რა ბოროტები ხართ? დიანა დამშვიდი, მოდი წავიდეთ. ხო, წავიდეთ. Yes. დიმა დამელოდეს, სქელწარბა მოდის. დიანა, მიდი დაურეკე, ასე რატომ გიჭრავს ტელეფონი? დაურეკე და უთხარი მიყვარხარ და ბოდიში. ხო, დიანა, დაურეკე, შენ უნდა გადადგა პირველი ნაბიჯი. დარწმუნებული ვარ, გელოდება რომ გადაურეკო. კარგით, გოგოებო, დავურეკავ. კარგი, მიდი. დიმა, აიღე ტელეფონი. აიღებს, არ ნერვიულო, კარგად იქნება ყველაფერი. იმედი მაქვს. კარგი, არ ინერვიულო. ხედავთ გოგოებო, აიღებს, ყველაფერი კარგად იქნება. კარგად იქნება თქო. არ აიღებს. შეიძლება ხმა აქვს გათიშული, ან სკოლაში მოდის და აქ ხომ ტელეფონის გამოყენების უფლება არ გვაქვს. ხო, ან არ ესმის უბრალოდ. გამithიშა. დიანა, არიტირო. კაი, დამშვიდი, კიდევ ერთხელ დაურეკე და აიღებს. არა, აღარ დავურეკავ. თუ არ უნდა რომ მომისმინოს, მაშინ იყოს ასე. კარგი საყვარელო, არიტირო, ყველაფერი კარგად იქნება. ხო, ესე იგი დიმა ესეთი არის, არა, როგორ არ უნდა აიღო ტელეფონი, როდესაც შეყვარებული გირეკავს. ხო, და გოგოებო, ახლა ის სკოლაში მოვა და ვნახავთ, როგორ შეხედავს დიანას თვალებში, მას შემდეგ რაც არ უპასუხა ტელეფონს. გოგოებო, მე როგორ ჩავხედავ თვალებში, მე ვიყავი პირველი, ვინც უთხრა, რომ ის პატარა იყო ჩემთვის. იცი როგორ დიანა, მოვა, შემოვა, შენ დადგები და აი ასე ჩახედავ. ხო, ზუსტად ასე. ხო, და ვერ გაუძლებს და მოვა შენთან. ხო, კარგი ნასტია, მადლობა გოგოებო, თქვენ გარეშე რას ვიზამდი? მეგობრებო, ეს აღარ შემიძლია, ახლა დიანა უნდა ვნახო, რანაირად არ შევხედო მას, ეს შეუძლებელია. დიმა და რა მოხდა თუ დაინახე, თავი შემოატრიალე, თითქოს არც დაგინახავს. ხო, ჩაუარე და ყურადღება არ მიაქციო. მეგობრებო, იქნებ მაინც ვაპატიო. უკვე 40 ჯერ დამირეკა. ჩემი დიანა, შენი დიანა. დაგავიწყდა ხო რეებიც გითხრა, რომ პატარა ხარ. ხო, და შენთან აღარც იქნება, უფროსი ბიჭი უნდა. მეგობრებო, იქნებ ხუმრობდა უბრალოდ. მოკლედ დიმა, თუ ისი არ მოიქცევი როგორც გეუბნებით, აღარ დაგელაპარაკებ და პატივსაც აღარ გცემ. კარგი, წავედით. დიმა. გოგოებო, ხედავთ, არც კი გამოიხედა. დიანა დამშვიდი, იმიტომ არ გამოიხედა, რომ ბიჭები არიან აქ. უნდა დაელაპარაკო პირისპირ და მარტო. და მაშინ, როდესაც ბიჭები არ იქნებიან, იმიტომ რომ ისინი ცუდ გავლენას ახდენენ. ხო, გაიგე, არის დარდო. ბავშვებო, რა მაგარია დიმამ დიანა რომ მიატოვა. ხო. არტემ, იცოდე ეგრე თუ მიმატოვებ, კისერს მოგიგრიხავ, აი ასე. მე არასდროს მიგატოვებ. კარგი შევთანხმდით. ბავშვებო, შეხედეთ, დიმა მოდის. მეგობრებო, ვინმეს ხედავთ? არა, ჩვენ ვერავის ვერ ვხედავთ. ხო, მეც ვერავის ვერ ვხედავ. ბავშვებო, შეხედეთ, დიანასკენ არც კი გაუხედავს. მარუსა, მიდი. წარბები როგორ მაქვს? ძალიან კარგია, მაგარი. კარგი, მივდივარ. მიდი. მეგობრებო, ასე აღარ შემიძლია, ხელები და მუხლები მიკანკალებს, დიანა ზის და იტანჯება. ღმერთო, ნება მიეცი და იტანჯო. რამდენი ხანია რაც კტანჯავს? მისი ჯერია და იტანჯოს. აჰა, გონიათ რომ კარგად ვიქცევი? ნამდვილი კაცივით. დიმა, გამარჯობა, შეიძლება დაგელაპარაკო? დიმა, აღარაა საჭირო რომ დაიტანჯო. მარუსა მოვიდა, მაგრამ შენ დიანას გამოიტანჯები. მარუსა, რა გინდა? რა დაემართა შენს წარბებს? მოგწონს, მეც მომწონს. ახლა სქელწარბა ვარ. მარუსა, ბოდიში, ახლა არ მადარდებ, ვიტანჯები. დიმა, მხოლოდ რამდენიმე სიტყვა.
აი ზუსტად ვინც დიმას ჭირდება. ხო, მარუსა შესაფერისი მეწყვილია. მარუსა, მე რა დაგიშავე? არ შემე. დიმა, ტელეფონი. რის გამო? ტელეფონი, ახლავე. დაწერე? რა უნდა დავწერო? ჩემი ტელეფონის ნომერი, პაემანზე მივდივართ. დიანა, არიტირო, ყველაფერი კარგად იქნება. ამჯერად გამოგივა, დამიჯერე. გოგოებო, ამას შეხედეთ. მითხარი. 8820. ჩაიწერე? ჩავიწერე. კარგი დიმა, შენ მოხვალ მაისურით, შარვლით და მოსაცმელით და მე მოვალ ძალიან ლამაზი წითელი კაბით და შენ გადაიხდი ჩემთვისაც, გასაგებია? მარუსა, დღეს პაიმანი გვაქვს? ხო, ჩემო რაინდო, პაიმანი გვაქვს. რაინდი? დიანას ეგრე არასდროს არ დაუძახია, მხოლოდ პატარა და პატარა. მოვდივარ შენთან ერთად პაიმანზე. ძალიან კარგი. გოგოებო, ეს გაიგეთ? ჩემ დიმას რაინდი დაუძახა. კარგი დიანა, დამშვიდი, იდეა მაქვს, მოდი აქ. დაიცადე სანამ მარიუსა წავა. აქედან ყველაფერი შენს ხელშია. მიდი, ჩუმად წავედით. მარუსა, და გული. დიმა, შეიძლება დაგელაპარაკო? მხოლოდ რამდენიმე სიტყვა გთხოვ, არ გამექცე. ხო, დიანა, არ დააიგნორო, იყავი ბიჭი. ხო, შენ ხარ მისი ტანჯვის მიზეზი. დიანა რა? მიდი იჩქარე, რაინც დრო არ აქვს. დიმა, შენთან შერიგება მინდა და ამისთვის შენი საყვარელი ბუენო მოგიტანე. აჰა, ერთი შენთვის და ერთი ჩემთვის. აჰა. გოგოებო, ნახეთ, უკბიჩა. ხო, მე მგონი ახლა შერიგდებიან. გოგოებო, ეს კარგის ნიშანია. დიმა, ანუ შევრიგდით? არა, 882008 მარუსასთან ერთად მივდივარ პაემანზე. კარგი, დამშვიდი, არიტირო. ყველაფერი კარგადაა, არიტირო? მორჩა, გოგოებო, ამის შემდეგ ჩემ თავს აღარ შევირცხენ დიმას თვალწინ. ის ჩემთვის მკვდარია, მორჩა. კარგი დიანა, დამშვიდი, ჩაისუნთქე, აღმოისუნთქე. ხო და ბავშვებო, დიმას უთხარი, შენ ჩემი რაინდი ხარ და მან მითხრა შენ ჩემი დედოფალი, გჯერად? მაგარია. მარიუსა, შენი წარბები შეამოწმა? რა თქმა უნდა და მითხრა მარიუსა, რას ხელწარბა? მარუსა, ხედაო, შენ კიდე ნერვიულობ. შენ პაიმანზე მიდიხარ? ხო, და მე წითელ კაბას ჩავიცვამ, ის კოსტუმს ჩაიცვამს და რესტორანში წავალთ. ხო, მარიუსა, გილოცავ, ძალიან მაგარია და გვიხარია რომ კიდევ ერთი წყვილი შეგვემატა სკოლაში. ხო, და კიდევ მან თქვა რომ ჩემთვის გადაიხდიდა. მარიუსა, რა მაგარია, გილოცავთ. დიანა, იქნება არ გინდა. გოგოებო, უნდა გავაკეთო. მარიუსას და დიმას პაემანი არ მოხდება. კარგი და ტელეფონი რა შუაშია? რას გულისხმობ? სად არის მარიუსას ტელეფონის ნომერი ჩაწერილი მის ტელეფონში? დიანა, მაგრამ დიმას სულ დააქვს თავის ტელეფონი, ვერანაირად ვერ გამოვართმევთ. ნასტია, შენ არაფრის გამორთმევა არ დაგჭირდება. შენ უბრალოდ არტემის, დიმას და კოსტიას ყველას ერთად ყურადღება უნდა მიიქციო და ტელეფონს მე თვითონ გამოვართმევ. ღმერთო ჩემო დიანა, კარგი რთული იქნება, მაგრამ ყველანაირად ვეცდებით. დიანა, რა თქმა უნდა, შენ ხომ ჩვენი მეგობარი ხარ და შენ გამო ყველაფრისთვის მზად ვარ. კარგია გოგოებო, წავედით. ბიბძოლოთ. რა კარგია რომ კბილები გავისწორე. ხო, ახლა აღარ მექნება ხრელი კბილში. სხვათა შორის ბიჭებო, კბილის ექიმმა დაგიძახათ და თქვა რომ ტელეფონების გარეშე უნდა მიხვიდეთ, იმიტომ რომ რაღაც გამოსხივება. სტომატოლოგთან? არტომ, რისი გეშინია, უბრალოდ კბილების სამკურნალო. კარგით, დღეს მე წავალ პაემაზე თეთრი ღიმილით. ხო, დიმა, ძალიან კარგად მკურნალობენ კბილებს. ხო, და ასევე კბილეულსაც გაძლევენ. კბილეულს? ტელეფონი. მეგობრებო, ჩქარა წავიდეთ. დიანა, იჩქარე, ტელეფონი მაგიდაზეა, ბიჭები წასულები არიან. იჩქარე, მიდი. კარგი გოგოებო, აქ დამეოლდეთ, კარგი. წავედი. მიდი, გამოვიდეს. კარგით გოგოებო, ესე იგი ტელეფონი მე მაქვს. ახლა მარიუსას ნომერი უნდა შევცვალოთ, რომ დიმამ ვეღარასდროს ვეღარ დაურეკოს და თავი დაანებოს სამუდამოდ. მიდი, იჩქარე, დროზე, თორემ დაგვიჭერენ. კარგი, გოგოებო, პაროლი შეცვალა. რა? ახლა რა უნდა გავაკეთოთ? როგორ გაბედა? კარგით გოგოებო, სხვა შანსი არ მაქვს. დიანა, რაზე ფიქრობ? მოკლედ გოგოებო, მისი ტელეფონი უნდა გავანადგუროთ ჩვენი ქუსლებით, რომ აღარასდროს იმუშაოს და შემდეგ დიმა მარიუსას ნომერს ვეღარასდროს ვეღარ ჩაიწერს.
დიანა, მოდი არ გავაკეთოთ. არა, ჯული, უნდა გავაკეთოთ. დიმას ბრალია ყველაფერი, კარგი არ უნდა და ახლაც უც მიიღებს. აჰა, დიმა, მიიღე. სუსტია გოგოებო, კიდევ ერთხელ. კარგით გოგოებო, საკმარისია რომ დაბრუნდნენ. ხო, ჯული. ხო, გოგოებო, აღარ მუშაობს. აჰა, დიმა, ახლა მარიუსასაც ვეღარ დაურეკავ და სხვა გოგოების ნომრებსაც ვეღარასდროს ვეღარ ჩაიწერ. აჰა, მიიღე. ხო, დიანა, ახლა მიდი დააბრუნე, რომ ვერ მიხვდნენ ვერაფერს. ხო, ნება მიეცი ისი ამოვნოს მისი ახალი ტელეფონით. ხო. მორჩა დიმა, ისი ამოვნე პაენით. ო, მეათეგე, მან რატომ ზიხარ? თქვენს კბილებზე იმკურნალეთ? რა კბილებზე? დიმა, კბილები სამკურნალო გააქვს? მეგობრებო, გონი გოგოებმა მახეში გაგვაბეს. ხო, თან თქვენს რომ კბილებსაც მოგცემდე. კარგით, წავიდეთ მაშინ კლასში. წავედით. დიმა, შენგან ზარს ველოდები. ხო, მარუსა, დაგირეკავ. ო, არა, რა დებილობა. კარგი, მოდით მოემზადოთ. მინდა ეს ტესტი კარგად დავწერო. ხო, კოსტა, მიდი მოემზადე. ეს კვირა მთლიანად გამოტოვე. რანაირად უნდა დაწერო? მეგობრებო, ეს რა არის? ვაუ, ეს შენი ტელეფონია? მე როგორც ხვდები, ეს შენი დიანას შურის ძეება. მორჩა დიანა, შარში ხარ.